მოაწერა თუ არა ხელი, რომ მთელი ტექნიკა გაყვანილი ყოფილიყო აფხაზეთიდან, ხო მოაწერა? მოაწერა თუ არა ხელი, რომ არძიმბა დაბრუნებულიყო სოხუმში? მერვე პუნქტია. მოაწერა. გეკითხებით. ა? მოაწერა. რა ისტერია რა ხო და ეხლა რას ყვირის, კაცო, რას ყვირის, რაზეც მაგან ხელი მოაწერა, ის შესრულდა. შესრულდა და მორჩა. დაანგრია და დახოცა. ხო. და სხვა ზაბრანეს. ხო და იძახის რომ აი ესენი ოჩამჩირის ფრონტი არ მომეხმარაო, არ შემოვიდენო დროზეო და ესე იგი ესენი მოღალატეები არიან. ინფორმაციას არ აქვთ ამის. სხვათა შორის თვითონ არის მოღალატე, ეგ, მაგან ჩააბარა სოხუმი და ეხლა მაგას არ მივცემ ჩვენ საშუალებას რომ ჩააბაროს ეხლა ოჩამჩირის რაიონი. მაგას არ მისნებას არ მივცემ და იმასაც დავებრუნებ თუ ჩვენ ერთად ვიქნებით. სწორია. აი გეუბნებით მე. მე არ მოვშორდები აქ, ესე იგი სულ აქ ვიქნები ეხლა დღე და ჩემზე ავრცელებდნენ ეხლა ჭორებს იძახის რომ არ წახვიდეთო არ იომოთ აფხაზეთში. მე ჩემი ხალხი არ არის, ამოდენა ძალებია შემოვიდნენ. ხო და ისევ არა და იძახის რომ წავიდეთ თბილისი ავიღოთ. და ეხლა სანამ ყველას არ გავიყვან არ წავალ. ესე იგი ყველა ქართველი უნდა გაიყვანოს აფხაზეთიდან. მესმის? ეს ყოფილა მაგის მიზანი. უკვე თბილისში. გენოცი. უკვე თბილისშია რა. გამოაცხადა. ხო ხედავ. გამოაცხადა. ხო და ეხლა ზეიმი იქნება თბილისში რომ აი დაგვიბრუნდა მეხაური გმირი. ეროვნული გმირი. და ჩააბარა და გმირი გახდა..